დაძაბული პოლიტიკური გარემო და ბრძოლა არჩევნების მეორე ტურებში ქართული ოცნება, როგორც ამას თავად ამბობს ნაციონალური მოძრაობის საბოლოოდ დასრულებისთვის და მეორე ტურში დამაჯერებელი გამარჯვებისთვის ემზადება. მართველი პარტია აგრესიულ საარჩევნო კამპანიაზე გადავიდა და სიძულვილის ენის ტირაჟირებას ისევ არ ერიდება. პარტიის ლიდერების განცხადებებს და ეგრეთ წოდებულ სისხლიან ბანერებს ახლა უკვე კლიპები ემატება. ამის მაგალითი კი ქართული ოცნების ოფიციალურ Facebook გვერდზე გუშინ გამოქვეყნებული ვიდეო, რომლის მთავარი გმირებიც ნაციონალური მოძრაობა და მიხეილ სააგაშვილი არიან. როგორც მართლ პარტიაში ამბობენ, მთავარი ამოცანა ახლა არჩევნებზე ოპოზიციის გამარჯვების რისკების მინიმუმამდე დაყვანა. პირველი კახკალაძის რიტორიკა არასდროს არ შეუცვლია 2012 წლიდან მოყოლებული, მას შემდეგ რაც 1 ოქტომბერს გამემარჯვეთ ძალადობაზე. როდესაც პოლიტიკური აგრესიიდან დაცლილი იდილიაზე ვსაუბრობ, აქ ნაციონალური მოძრაობა არ და ვერ განიხილება არასდროს. იმიტომ რომ თქვენ ხართ მიშას სექტა დაფუძნებული ბოროტებაზე, ამით არსებობთ სიძულვილზე, საერთოდ არ გაინტერესებთ ქვეყნის ბედი. მეორე ტურს რაც შეეხება, ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან დიდი შემართებით ვარ, ძალიან დიდი მოტივაციით, მეც, ჩემი თანაგუნდელები დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოების თბილისელების მხარდაჭერით აუცილებლად გავიმარჯვებთ და გავიმარჯვებთ დიდი ანგარიშს. წინა საარჩევნო პერიოდში, რომელიც აი ბოლო 2 თვეზე მეტი არის მიმდინარეობს, ალბათ გამოკვეთილი არის, რომ ქართული ოცნების წინა საარჩევნო კამპანია უმეტესად დაფუძნებული იყო იმ გეგმების პრეზენტაციაზე, რასაც აპირებს ეს პარტია გამარჯვების შემთხვევაში და მჯერა რომ გაიმარჯვებს, გააკეთოს. რასაც ვერ ვიტყვი ოპოზიციაზე, როცა უფრო მიდის მოწინააღმდეგის დაკნინებაზე. ჩვენი მთელი კამპანია აწყობილი იყო ჩვენს პროგრამაზე, რომელიც სხვადასხვა მუნიციპალიტეტში იქნა წარდგენილი და ჩვენ ხედავთ პარალელურ რეჟიმში, რომ ოპოზიციას არ ქონდა არანაირი პროგრამა აძგობრივ თვითმმართველობასთან დაკავშირებული და მთლიანად აწყობილი იყო ზიზღის ენასა და დეზინფორმაციაზე. ჩვენ ამაზე კვლევაც კი ქონდა ჩატარებული და ვნახეთ, რომ მედია საშუალებებში, სამ მედიაში განსაკუთრებით, დღეში საშუალოდ 10 სიუჟეტი გადიოდა ზიზღის ენის შემცველი. გარდა ამისა, დღესაც, ხომ აი დღეს უკვალურად ევროპულ საქართველოს ცდილობს სასამართლოს გზით აიძულოს კომპანია, რომ მათი ზიზღის ბანერები გააკრან ქალაქში. 30 ოქტომბრის არჩევნებში გამარჯვებისთვის ემზადება ოპოზიციაც. მართველი გუნდის ოპონენტები ამბობენ, რომ აგრესიული საარჩევნო გარემო აზიანებს ქვეყნის და ქართველი ხალხის ინტერესებს. ოპოზიციური სპექტრი მოსახლეობას მრავალპარტიულ კოალიციურ პრინციპებზე დაფუძნებულ მთავრობას თავაზობს, რომელიც ქვეყნის განვითარების საწყისი და ოცნების ერთპარტიული კორუმპირებული მთავრობის დასასრული იქნება. გამარჯვებას წყვეტს არა ქართული ოცნება, არამედ გამარჯვება უნდა გადაწყვიტოს ქართულმა ხალხმა, რომელიც მეორე ტურში მიიღებს. დარწმუნებული ვარ ძალიან აქტიურ მონაწილეობას და მხარს დაუჭერს ოპოზიციურ კანდიდატებს. ამ ეტაპზე მუნიციპალურ დონეზე შევთავაზოთ მოქალაქეებს ის პოლიტიკა, რომელიც ემსახურება მათ ინტერესებს, მათ დღის წესრიგს და არა ერთპარტიულ კორუმპირებულ რეჟიმს. ამიტომ ძალიან ცხადად დაინახავენ ჩვენი თანამოქალაქეები განსხვავებას, რას ნიშნავს მრავალპარტიული დემოკრატიული კოალიციური მართლობა და რას ნიშნავს ერთპარტიული კორუმპირებული რეჟიმის მართვა ადგილობრივ დონეზე. მეორე ტურში არჩევანი არის ძალიან მარტივი, საზოგადოებამ უნდა აირჩიოს ან ქართული ოცნების ერთპარტიული და გაუფერულებული მართლობა, ან მეორე მხარეს მრავალპარტიული დემოკრატიული ოპოზიციური კოალიცია დიდქალაქებში, რომელიც იქნება ქვეყანაში განვითარების და საბოლოო ჯამში ხელისუფლების ცვლილების საწინდარი. ამიტომაც ლელოს მხარდაჭერა ცხადი აქვს მრავალპარტიულ ოპოზიციურ კოალიციას. ქართულ ოცნებას ფაქტიურად არც არაფერი დარჩენია გარდა სიძულვილის ენის გამოყენებისა. 9 წლის თავზე, როდესაც მართველ პარტიას არ აქვს არანაირი პოზიტიური გზავნილი, თუ რითი გამოასწორა მოსახლეობის ცხოვრება, ეს არის მათი ერთადერთი გზა, მაგრამ ეგ ყველაფერი საქართველოს მოსახლეობას ხელში აქვს ამოსული და 30 ოქტომბერს საქართველოს მოსახლეობა გასცემს პასუხს ქართულ ოცნებას ყველა იმ საქმიანობისთვის, რასაც ისინი ეწეოდნენ და ისინი 30 ოქტომბერს მწარედ დამარცხდებიან ამ არჩევნებს.